მოხსნა და ვთქვათ, ერთი აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ, რაც მე ძალიან მომწონს, აი ესე გადაიკიდებთ, არის სპეციალური ღვედები და სიარული დროსაც ხელს არ შეგიშლით. აი ესეთი რაღაცა რო გააკეთოთ და თუ რამე აქედან პირდაპირ შეგიძლიათ მერე მოიმარჯვოთ. არ არის ცუდი. კაი. მოდი ტყვიები ჩავდე. ვისროლო, მაღაზიიდან არის გამოტანილი, გასწორებული არ არისო. ორივე მხრიდან აქვს აი ეს ცველი, რაც იმახარებს. ეს ფუნქციონალურია, თუ ტყვია გაიჭედ ამას ხელს წაარტყავ და ამოაგდებს. დანარჩენი, რა ვიცი, აქ ფანჯარაა, ამას რო გამოწევთ, ფანჯარა თავისით იხსნება. აქ ნასროტები აქვს შიგნით, ეხლა აღარ დავშლი, ამნაირი სისტემის ბევრი მაქვს დაშლილი, ნანახები, ნაჩვენები მაქვს, ზეთი რო ჩაასხათ შიგ, რომ მუშაობის დროს ისაქნას, რა ქვია, სოლის დროს კარგად ისრიალოს. აქაც რაღაც მთელი მოთხრობა წერია, აი შეხედეთ. აი ამას. საერთოდ თუ რამე იარაღი გაქვთ ან მოწყობილობა, მით უმეტეს შესასვლელი, თუ რამე აწერია, წაიკითხეთ. ძალიან ცნობილი გამოთქმა არა, რომ ქართველსო თუ რამე გაუჭირდა, თუ იმას კითხულობსო, ზედ რა ეწერა, ან კიდე იმას ინსტრუქციას, ესე იგი რაღაცა ძალიან მაგრა გაუჭირდაო. ვიღებთ პირდაპირ ხმარობ.